Das ist der Modus, der man da etwas astrologisch gesagt hat. Keine Kurzierer, sagen wir nun in Sequenz. Wir haben schon ein Mastro mit dem Verwaltung in der Theorie, da hat es die Lotion Qualifikation, auch wenn es sogar nur mit dem Schatz, sagt man, dass es Patient Astro mit dem Schaub spezifisch ist, im Resultat, im Schädel gibt es das Samologie, schon mit dem Sakatus Astro. Wir haben nur einmal der Brüder, auch schon die Woche. Ich bin mir dann in die Lache, ist das schon alle mit? Შედგა ძალიან კარგი და საინტერესო მედიატორი ჩვენ რეგიონალურ მედიას ჩავატარეთ ეს ღონისძიება ვინაიდან მათთვის უფრო კაფეო და თვალსაჩინო ყოფილიყო 112-ის მუშაობა გავაჟღერეთ ის სიახლეები რომელიც თუნდაც 26 მაისთან დაკავშირებით ჰქონდა გამოტანილი ეს არის SMS და ვიდეო სერვისი რაც ეხლა დაინერგა ასევე სხვადასხვა ის სიახლეები რომელიც განხორციელდა 112-ში ამ ერთი წლის განმავლობაში და მეჩნია რომ ეს არის ძალიან კარგი ღონისძიება და მომავალშიც გავაგრძელებთ ასეთ ღონისძიების ჩატარებას ვინაიდან მედია საშუალებებს არის ხიდი ჩვენს და მოსახლეობა შორის რომ მათ უნდა მიიტანონ მოსახლეობამდე ის კაფეო ცვლილებები რაც ხორციელდება და რა რეფორმებიც ხორციელდება ჩვენ სამინისტროში და უშუალოდ თვითონ 112-ში ძალიან მნიშვნელოვანია რეგიონული მედია თავისი აქტივობით ჩაერთოს როგორც საინფორმაციო საშუალება და ასეთ ტიპის შეხვედრები რეგიონის წარმომადგენლებთან მე ვთვლი რომ ძალიან კარგი იქნება რაც მეტი აქტიურობა იქნება თვითონ თქვენი სამსახურის მხრიდან და რეგიონული მედიის მხრიდან იმდენად მეტი იქნება ინფორმირების საშუალება თვითონ მოსახლეობისთვის 112-ის დეპარტამენტმა რეგიონალურ მედიის წარმომადგენლებისათვის გამართა შეხვედრა სადაც გავცვალეთ ინფორმაცია რა პრობლემები იყო ხმის განმავლობაში დაგროვილი რაზედაც დეპარტამენტის ხელმძღვანელობიდან მივიღეთ ყველა შეკითხვაზე კონკრეტული პასუხები რაც დაგვეხმარება ჩვენ საქმიანობაში უფრო გავამყაროთ და უფრო ნაყოფიერად იმუშაოთ ძალიან მნიშვნელოვანი მედიატური იყო რეგიონული მედიის წარმომადგენლებისთვის რომელიც 112-ის ორგანიზებით ხდებოდა ბევრი ინფორმაცია გავიგეთ ისეთი რაც აქამდე ცნობილი მედიის წარმომადგენლებისთვის არ იყო ნუ არის რაღაც დეტალები რაც აუცილებლად წაადგება მედიის თანამშრომლებს რომ შემდეგ ინფორმაცია სწორედ მიეწოდონ მოსახლეობას. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ 112 და შინაგან საქმეთა სამინისტრო ღია მედიასთან ურთიერთობისთვის. კითხვებზე მივიღე რა თქმა უნდა, ამოწურავი პასუხები ძალიან სასარგებლო დიალოგი იყო თვითონ 112-ის ხელმძღვანელთან, საკმაოდ კვალიფიციური პიროვნებები ხელმძღვანელობენ საბედნიეროდ 112-ს, რაც მისასალმებელია. და ჩემთვის პირადად სასარგებლო ის იყო, რომ ესე ბევრი რამ მართლაც არ ვიცოდი, ისეთ რამდენიმე ისეთ ნოვაციას ჰქონდა ადგილი და ეს რამდენიმე ნოვაცია თურმე იგეგმება.